მოგესალმებით ძვირფასოთელი მაყურებლებო, ეთერშია სპორტის ანატომია და დღევანდელი გადაცემა ეძღვნება საქართველოს ეროვნული ნაკრების ბოლო ორ ამხანაგურ შეხვედრას. ვილის ანიოლის გუნდმა 25 მარტს ბოსნია ჰერცეგოვინას ნაკრები დაამარცხა სტუმრად 1-0 და 29 მარტს ასევე სტუმრად ითამაშა ალბანეთში ფრედ 0-0. ჩვენი გადაცემის სტუმარი, როგორც ამ თამაშების წინ ჟურნალისტი ლაშა თაბაგარი იქნება და სანამ ამ თამაშებს მიმოვიხილავთ, მინდა ჩვენი ასაკობრივი გუნდების შედეგები შეგახსენოთ. 19 წლამდელებმა და 17 წლამდელებმა ევროპის წლევანდელი ჩემპიონატის ელიტ რაუნდში ითამაშეს. სამწუხაროდ ვერც ერთმა გუნდმა მოახერხა ფინალურ ეტაპზე გასვლა. 19 წლამდელები და 17 წლამდელები 19 წლამდელებმა ითამაშეს ხორვატიაში და მესამე ადგილი დაიკავეს და 17 წლამდელებმა ასევე მესამე ადგილი დაიკავეს შოტლანდიაში გამართულ ტურნირზე. ამას გარდა ითამაშა 18 წლამდელებმა პორტუგალიაში, 21 წლამდელებმა ესტონელებს მოუგეს გორში. ამ ასაკობრივ გუნდებს სხვა გადაცემებში მიუბრუნდებით ახლა ეროვნული ნაკრების შესახებ და დავიწყებთ 25 მარტს ზენიტსაში გამართული შეხვედრით, რომელიც საქართველოს ნაკრებმა მოიგო 1-0. სანამ ლაშასთან გადავალ პირველი კითხვით, მინდა ვთქვა, რომ ბოსნია ჰერცეგოვინის ნაკრებს ჩვენი გუნდი პირველად გაეჯიბრა და ეს ნაკრები აღმოჩნდა 68, რომელსაც საქართველოს ნაკრები დაუპირისპირდა ისტორიაში, ამავდროულად 51 ევროპული გუნდი და მათთან გაჯიბრების შემდეგ ევროპაში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დარჩა მხოლოდ 3 ნაკრები, რომელთანაც საქართველოს ნაკრებს არ უთამაშია, ეს არის ბელგია, სან მარინო და ჩეხეთი. გამარჯობა თავისთავად სასიამოვნოა, თუმცა იყო მომენტები, რომელთაც მეც და დარწმუნებული ვარ ბევრი გულშემატკივარიც უკმაყოფილო დარჩა. ლაშა, მოგესალმები. მოდი ესე დავიწყოთ, რა მოგეწონა და რა არ მოგეწონა ამ შეხვედრაში. მოგესალმები ლაშა, მივესალმები ჩვენს ყველა მაყურებელს. პირველ ყოვლისა, რაც მომეწონა, ეს იყო შედეგი. ჩემთვის და ალბათ ყველასთვის მთავარია ამ შემთხვევაში ტაბლო. ამ შედეგს ვთქვათ, როგორი თამაშით მიაღწევ ამ შემთხვევაში საქართველოს ნაკრებისთვის კონკრეტულად. ალბათ ჩემი აზრით მეორეხარისხოვანი არ არის, მაგრამ როდესაც წლის პირველ მატჩს ატარებ ასეთ გამოცდილ მეტოქესთან, აუცილებლად გამარჯვება გჭირდება, რომ წინ ერთა ლიგისთვის კაი განწყობა შეიქმნა. მომეწონა ის, რომ კონკრეტულად გუნდს ჰქონდა თავისი მონახაზი, თამაშობდა, როგორც ვამბობთ, ასე ვთქვათ, მეორე ნომრად. რატომღაც დაიწერა ის, რომ ბევრმა აღცენა, რომ ჩვენ ვითამაშეთ 5-3-2 ტაქტიკით, რასაც პირველად მე არ დავეთანხმები, იმიტომ რომ 5 გამოკვეთილი მცველი ჩვენ არ გყოლია. კაკაბაძეს ეს ბოლოდროინდელი ტაქტიკით მარჯვნივ თუ აყენებს, ის მეტოქის შეტევის დროს შედის შუაში, თორე სუფთა 3 ცენტრალური მცველი ჩვენ არ ვთამაშობთ. ის ნახევარმცველებიც ვინც იყვნენ, ასე ვთქვათ, მე რას უსვამ ხალხს, რომ ესე ვთქვათ, 3 ნახევარმცველით არ ყოფილვართ ჩვენ რა. ე გამოკვეთილი იყო ნიკა კოკოსკერი და გიორგი აბურჯანია, რომელსაც ეპიზოდებში გარემარბები ეხმარებოდნენ. და აი ეს ტაქტიკა იყო, ასე ვთქვათ, არჩეული, რომელსაც გუნდი თამაშის სვლელობისას მკაცრად იცავდა. რა თქმა უნდა, ახლა იქ ბოსნია რო შემოგვიტევდა და პირველ ნომრად ითამაშებდა, მისი შეტევის ხაზიდან გამომდინარე, იგივე ჯეკოდან გამომდინარე, მაგას ორი აზრი არ არსებობს. ცხადია, ახლა ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტი საგოლე მომენტი შევქნათ და უფრო შეტევაზე ვითამაშოთ და უფრო ლაღი ფეხბურთი და ეს, მაგრამ როდესაც მწვრთნელს კონკრეტული დავალება აქვს, ასე ვთქვათ, საგარეო მოდელს თამაშობს, თამაშამდეც გაცხადებული იყო, რომ ჩვენ ბულგარეთთან და ჩრდილოეთ მაკედონიასთან ერთა ლიგაში გასულაზე უნდა ვითამაშო და მსგავსი გუნდი ამიტომ ავირჩინეთ სპარინგ პარტნიორად. აქედან გამომდინარე, ნუ ტაქტიკაც შესაბამისი იყო და ვთქვათ, თამაშის რიტმიც, აი ბოლო თამაშებსაც თუ დავაკვირდებით, შეძლებს და გვარად გუნდი პატარა მომენტს როგორც კი იჭერდა, კონტრშეტევაზე გადადიოდა რა. თამაშის წინ, როცა ამ ორ მოახლებულ ორ შეხვედრაზე ვსაუბრობდით, ვივარაუდეთ, რომ ეს იქნებოდა ბოსნიაზე მაგ საუბარი, ნაკრები, რომელსაც უჭირს გოლების გატანა. პრინციპში მასპინძლები შედარებით უფრო სახიფათოდ უტევდნენ საქართველოს ნაკრებთან შედარებით, მაგრამ რეალური საგოლე მომენტები, როგორც ესეთი, არ იქმნებოდა იმ სიხშირით, რომ აი რაღაც განსაკუთრებულ უპირატესობაზე ვისაუბროთ. აქვე აუცილებლად უნდა ვახსენო 3 თამაშგარე მდგომარეობა, რომელიც დაფიქსირდა
arbitrebis mie da chemi azrit es iqo ukhis shetsnomebi romlemats gargoulzilat zegavlena ikonia tamashse ert shemtkhovashi msajebi chemi azrit bosniis nakrebis sasargeblot shetsnen da or shemtkhovashi pirikit sakartvelos nakrebis sasargeblot matchoris edinjekos gatanil gols gulisxmob romelits qovel shemtkhovashi momechoina rom tsesebis sruli datsvit iqo gatanili. Nu, am să-mi spun că au tari o vizualuri game ore, barom, zusta ta gurpic sirebina, i-o tu ara, am hane gurpic și mă găsesc neva tu ar să aric enebenda. Modi, goli ga uixen, o ce ni na grebis, romel zusta ta medinjekos arčatul gol smokoa, hoci ako arat scheli onda uaxen, romel mac ce ulat ga ipski na marțhe na plank zet, zalien tehnicura ti tam maședa, și mdek asi budu ziv ziva zeze, romel mac erti șehebi, nu, soltan ortabzola și mi roburtida. Mecares pe care și-a găsit ananda, maci certa derti goli gaidana. N-am dinat mogețona, tau da smis tamași. Nu dați-o gasa, ce mi-a zrit, dați-o că te sadi tamași tur goli, bismi hai tu mi-a uihi la ut, vidre, cina hazmada. Ai și în ogor pe crop, n-am dinat mogețona, tau da smis tamași, mi-u hai dau timisarul sa cartulos na crema moigo. Pirul Covli s-a gatat în golul și vehebit, țansa ca matuaris, asedrot, urede sa țararis, vari, ce cargat vicit robolul perioci, am vari din gamum din ares, hazebi tu argaiulo, grafica tu argaiulo, tanam dule, tu verau în verit, cu samitom, chici, metsuliro, saca matoico, magram este tanam dule, este se hazgat, n-am dulat verit, ro, ai sagi, așcara, ce-ți sta tu, ar ce-ți sta. Race heba. Catanil gols, nu, cu arațele, am romelit să ai hola de uchete sa tchid de vertical gamuș, dar o tau smartske na flank de Krznovs, nu, ce au limo zraubit, ce am oițul la ertim cu elida, ziu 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 zimat, sadiari moși, scoata jurist, tu da, curdi tim moment, cel scarga da astrot, ani ce au dgada, moastro, dar tmahu e vitruiro, ziu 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 Dacă gacilebit uketesat tamashobda, gacilebit saimedot tamashobda, am ase tvkvat ashkara tsakhipato tavdaskhmis khazis tsin da, nu praktikulat sheileba itkvas qashiasi mukhes shetsnomas tu ar chavtulit, rodesats nu burtis gacherebis dros fekhi daotsda is khdeba egeti momenti, iseti ukheshi shetsnomebi datsvas ar khonia da. Ședevis Hashi, meore momentiaro, șen, rodesat se setkvat, arahar, pirueli numeri, da, cirita dat accenti, contrașetevazega, kaketebulit, stilopro, maximumi, gamocuro, da, este ceni maximumi, am șen tuvași, gamocuro, mitumete sro, tkvat, guacal, da, iseti creativi, pe urtele, birogorcari, tkvat, okriașuli, rogoricari, chakvetadze, romelit. Igive Kvilitaia are o tavdaskmași, tkvat, romlebica i čueni nakrebis shetevit potentsials, ashkarat zrdian. Dacva vaxsenits da Guram Kashiaze unda gavamakhvilo, qoradgeba autsileblat. Chemtvis pirat zalien sasiamuno iqo kapitnis samklauri, Ukrainis droshis perebshi iqo, magram amas garda saintereso kidev iqo es tamashi Guramistvis, imitom rom me16 tamashi iqo kapitnis rangshi da amshedegit Levan Kobiashvilis gautanabrda, amas garda chatarebuli matchebis mikhvedit Zurakhizanishvilis gadaasro და მესამე ადგილზე გადაინაცვლა კობიაშვილის და კანკავას შემდეგ. Ზოგადად მგონია რომ ბოსნიასთან მატჩი მიუხედავად იმისა, რომ ეს ბუდუ ზიბზივაძემ და ხუჩა კვარაცხელიამ ძალიან კარგად ითამაშეს და ხუჩას საგოლე პასის გარდა ის მომენტიც ჰქონდა, როცა ძელს მოარტყა ბურთი. Ვფიქრობ, რომ კაშია იყო საუკეთესო ნიკა კვეკვესკირთან ერთად. Და ვფიქრობ, რომ Saniolma, Zalian Zusti, Zusti, Gadacu, Teleba, Meigor, Cekapini, Samklauri, Kashias, Ando, Oficialul, Rata, Vicekapini, Nikako, Koskir, Da, Sahela, Ce mi-a zrit, Oficialul, Macepši, UEFA, Serta, Liga, și tu, SPR, Burtelebi, Knebiam, Tavari, Gamca, Vizala, Nakarebistu, Srat, Kmaunda, Imutam, Šeip, Taneta, Tromlevic, Cuknelma, Am, Oriam, Hanagoristu, Sarihmo. Modi, Nikako, Koskir, Zevisa, Ubrut, Mepikro, Promai, ძალიან კარგად უძგვებოდა საქართველოს ნაკრების თამაშ, ტემპს არეგულირებდა ძალიან კარგად, რამდენიმე ძალიან მწვავე პასიც გააკეთა მოედნის სიღრმიდან. Როგორ ფიქრობ,
ori cin rom mitamashos Nika Kokoskinma od chamshlelis pozitsiaze ki ari pirikit ase vtkat shemkvnelat ramdenat sargeblis momtani ikneba es sakartvelos nakrebistvis printsipshi პირველ თავდამსხმელის უკან გულისხმობ და ახლა პირველ ყოვლისა მეც შევეხები კაშიას თემას და მიულოცავ ოფიციალურად კაპიტნობას და უსურვებ რომ ასიანთა კლუბში შესულიყოს და უფრო მე კიდევ მეტი მატჩი ჩაეტარებინოს და ნამდვილად ძალიან სტაბილურად თამაშობს და გამორჩეული იყო ერთ-ერთი რაც შეეხება უშუალოდ კვეკვესკირს მოდი ისე ვთქვათ რომ კვეკვესკირი სუფთა ჩამშლელი არ არის ის უფრო შემოქმედებითი ასე ვთქვათ, პლანის ფეხბურთელია, მას კარგი პირველი პასი აქვს, კარგად შეუძლია ვთქვათ, ზონებში, თავისუფალ ზონებში ზურგს უკან, როდესაც იხსნება თავდამსხმელი, ჩააგდოს ბურთი, ასე ვთქვათ, პასი გაუკეთოს, იგივე ბურთის ამოტანისას ძალიან კარგია, ესე ვთქვათ, მოგერიებით და სუცდილობს, რომ პასით ამოვიდეს და ამ შემთხვევაში ზუსტად ის ადგილია, სადაც თამაშობს. თავის დროზე ეს ადგილი მას ვაისმაც მიუჩინა, ასე ვთქვათ, და ზოგადად კვეკესკვირს უფრო მეტი შესაძლებლობა ჰქონდა ყოველთვის და უფრო მეტი უფრო კარგი ფეხბურთი უნდა ეთამაშა. ეხლა პოლონეთის ლიგაშია ლეხში თამაშობს, ვთქვათ, პირველ ადგილზეა ეს გუნდი და ვფიქრობ, რომ ცოტა დაგვიანებულიც კი არის ასეთ დონის გუნდში მისი თამაში, იმიტომ რომ მას კიდე ერთხელ ვიძახი, რომ ხდება ფეხბურთელის ცხოვრებაში, რომ ისე არ წავა კარიერა, როგორც უნდა წავიდეს. მას თავისუფლად შეუძლია, წინაც შეუძლია შემქმნელის პოზიცია, არავითარი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ კარგი პერიფერიული ხედვა აქვს, მოედანს აკონტროლებს კარგად, იგივე დიაგონალური პასები ფლანგიდან ფლანგზე შეცვლა გადატანა, თქვათ, შეტევის, კარგი დარტყმა აქვს შორიდან. ტექნიკურია ბურთი ჭერს ძალიან კარგად. კი, შეუძლია ბურთი ძალიან კარგად დაიჭიროს, როცა საჭიროა, გუნდს ამოასუნთქოს, ამოიყვანოს გუნდი და ესე თქვათ და პაუზა გააკეთოს და შემდეგ გააგრძელოს. აი, რო ვაკურდები მის თამაშს, დიდი ხანია ვაკურდები, უმეტეს შემთხვევაში ირჩევს ძალიან სწორ გადაწყვეტილებებს რა. მის ერთ-ერთი კიდე საფირმო ნიშანია გარეტერფით უცებ მოულოდნელი სრულიად საპირისპირო მიმართულებით შეტევის შეცვლა და პასის გაკეთება. აი, ალბანეთთან მატჩი, რომელიც საქართველოს ნაკრებმა 4 დღის შემდეგ ჩაატარა და რომელსაც ახლა შევეხებით, იყო ერთი მომენტი, როცა სიღრმიდან გაუკეთა ჩაბრაძის ძალიან კარგი პასი, სხვა საქმეა, რომ ის მცველი იყო და ასე ვთქვათ, ვერ გაერკვა სიტუაციაში. რაც შეეხება 29 მარტის თამაშს, საქართველოს ნაკრებმა ალბანეთში ითამაშა, მოკლედ ეს ალბანეთი ჩვენთვის რაღაც ისეთი მეტოქეა, ყველაზე ხშირად ხდება თამაშებით და საბედნიეროდ კიდევ ერთი ვიზიტი ამ ქვეყანაში მარცხის გარეშე დაასრულა საქართველოს ნაკრებმა 0-0. ამ შეხვედრით გარდა იმისა, რომ დაუმარცხებელი სერია გაგრძელდა საქართველოს ნაკრების მეხუთე მატჩი, საქართველოს ნაკრებმა ზედიზედ მეოთხე შეხვედრაში არ გაუშვა გოლი და ეს არის ჩვენი ეროვნული გუნდის საუკეთესო შედეგის გამეორება. ასეთი რეკორდი 2018 წლის შემოდგომით დაფიქსირდა UEFA-ს ერთა ლიგის პირველ გათამაშებაში, როცა ჩვენმა გუნდმა ყაზახეთში გამარჯვების შემდეგ 2-0 ლატვიასთან 1-0 მოიგო და შემდეგ იყო ანდორასთან და ლატვიასთან 3-0 მოგება ეს ინფორმაციისთვის. საინტერესო კიდევ იყო ეს თამაში, გურამ კაშიაო ახსენე და აუცილებლად ხაზი გაუსვა, რომ კაპიტნის რანგში ჩატარებული მატჩების მიხედვით კაშიამ ამ შეხვედრაში სუფთა მეხუთე ადგილზე გადაინაცვლა და მას ეწინ ჯაბა კანკავა, კახე კალაძე, გიორგი ნემსაძე და კახი ცხადაძე დგანან. ეს ფაქტებს, ანუ სტატისტიკურ ფაქტებს რაც შეეხება და მოდი უშუალოდ თამაში მიმოვიხილოთ. ბოსნიასთან შეხვედრის შემდეგ 6 ცვლილება განხორციელდა ძირითად შემადგენლობაში. გიორგი ლორიას ნაცვლად კარში ვიხილეთ გიორგი მამარდაშვილი, ოთარ კაკაბაძის ნაცვლად, რომელმაც ასე ვთქვათ, ობიექტური მიზეზის გამო ვერ მოახერხა თამაში, გრიგოლ ჩაბრაძე გამოჩნდა ძირითად შემადგენლობაში, გიორგი ბელიძის ნაცვლად ფლანგზე ლაშა დვალმა გადაიწვია და დაცვის ცენტრში გურამ კაშიას საბა კვირკველია შეუწყვილდა, ვაკო ყაზაიშვილი ვიხილეთ, ასევე ხუჩა ჩაანაცვლა გიორგი წიტაიშვილმა და ბუდუს ნაცვლად გამოჩნდა დავით ვოლკოვი. 6 ცვლილება თავისთავად ყველა გუნდზე აისახება და მათ შორის მით უმეტეს საქართველოს ნაკრებზე. მე მაინც მგონია, რომ ეს ალბანეთის ძალის მიუხედავად და ბოლო წლებში ეს გუნდი საკმაოდ ძლიერია,
ვერ ვიტყვი რომ აი მეტოქის განსაკუთრებული უპირატესობით აღინიშნა ეს შეხვედრა, მიუხედავად იმ ძალიან სამისახიფათო მომენტისა, რომელიც ვიხილეთ ამას კიდე შევეხებით. ეს ორი თამაში რომ შევადაროთ, საქართველოს ნაკრების თამაში ბოსნიასა და ტირანაში, რა იყო მთავარი სხვაობა, რომელიც თქვენ დაინახეთ? როდესაც ექვსწლილობას ანხორციელებს შემადგენლობაში, თან ესე უცებ გაქვს თამაში გადაწყობა, რა თქმა უნდა, ყოველთვის რთულია, თუმცა ეს კარგად მესმის, რაზეც რატომაც სკეთდება, იმიტომ რომ ჩვენ იქ 10 დღეში 4 თამაში გველოდება ერთა ლიგაში და ვილისანიოლი ყველა შესაძლო ვარიანტს ითვლის, თქვა ღმერთმა დაიფაროს, რომ შეიძლება ვიღაცა გამოგაგდეს, ვიღაცა ესე თქვა ჯანმრთელად არ იყოს, ну 1000 რამ შეიძლება მოხდეს და ამ ვარიანტებს განიხილოს. აი ამ შემთხვევაში წეგარასაც ვამბობ, თქვა აქ ნამდვილად სამი ცენტრალური მცველი თამაშია. უბრალოდ დვალი იყო ცოტა მარცხნივ გადაწეული, ჩაბრაძე შეტევებში ცდილობდა ხშირად ჩართულიყო და მის ადგილას კარგად ნახეთ, რომ თქვა პირკველია გადმოდიოდა უფრო მარჯვნიდან. მე ვიტყვი რომ ფრეს სრულიად ლოგიკური შედეგი იყო ამ შეხვედრის, იმიტომ რომ ჩვენც ჰქონდა საგულე მომენტი, იმათ კი დაგეთანხმები, რომ ის ორი მწვავე უფრო სახიფათო მომენტი ჰქონდა, თუმცა ჩვენც ჰქონდა საგულე მომენტი, შეგვეძლო გაგვეტანა დავითაშვილის მომენტს გავიხსენებ. მაგის გარდა იყო ვაკო ყაზაიშვილის გარკვევა და თავიდან ვაკო ყაზაიშვილის მომენტი, ნიკა კოკოსკირის დარკიბე ბატონო დაგეთანხმები და ასე ვერ ვიტყვი რომ აბსოლუტურად დაგეთანხმები რომ ისინი აშკარად ჯობდნენ და გვიტევდნენ და არა თანაბარი თამაში იყო და შედეგიც შესაბამისი იყო. აი პირველი და მეორე ნომრები რო ახსენოთ ეს პირობითი ასეთი განწყობა იყო ყოველ შემთხვევაში, მე ასე ვხედავდი რომ თითქოს ალბანეთი იყო აი განსაკუთრებული პირველი ნომერი და ფავორიტი და ჩემთვის ყოველ შემთხვევაში თამაშიდან გამომდინარე ესე ნამდვილად არისო. იყო მეორე ტაიმის შემდეგ, აი დაახლოებით მე-60 წუთიდან მცირე პერიოდი, რამდენიმე წუთიანი, როცა მართლა ძალიან დიდი უპირატესობა მოიპოვა ალბანეთმა და იქ იყო ორი მომენტი, ჩეკალეშის და ვრიონის, როცა საქართველოს ნაკრები ნამდვილად გადაურჩა გოლებს, იქ სანტიმეტრებშიაც და ბურთი ჩვენ კარს, მაგრამ აი ამ მონაკვეთის გარდა ნამდვილად არისო ისეთი თამაში, რომ თქვა რომ აი ალბანეთს აუცილებლად უნდა მოეგო და საქართველო პირიქით. მე მგონია რომ ამ შეხვედრაში მთავარი რაც მომეწონა ყოველ შემთხვევაში, რომ აი შედეგს ძალიან მშვიდად, შედეგზე ორიენტირებული თამაში იყო და გუნდმა მიიღო ის შედეგი, რისთვისაც ვთქვათ ოფიციალურ მატჩებში შეიძლება ითამაშოს. მატჩი საუკეთესო ფეხბურთელი რო გამოვარჩიოთ ჩვენი გუნდიდან, ვინმე გაჩნიათ? ჩემ მაზრს მოგახსენებთ, მე ისე მგონია რომ გურამ კაშია იყო საუკეთესო, ნიკო კოკესკირი ისევე როგორც ბოსნიასთან, მე ვფიქრობ რომ ტირანაშიც ჩვენი გუნდის თამაში აი ამ ორ მოთამაშეზე იდგა და მათ გარშემო შემოკრებილ დანარჩენ ფეხბურთელებს. ეს თამაშიც იყო ზუსტად ის მოდელი, როდესაც შენ გასვლაზე თქვა თამაშები ან ჩრდილოეთ მაკედონიას ან ბულგარეთს და ჭირდება ქულა, კონკრეტული მიზანი გაქვს. კი, გამარჯვება კარგია, მაგრამ ქულითაც მაყოფილი დარჩები და ასე თქვა, მე როგორც დავინახე, ეს გათვლაც იყო, რომ გუნდმა უნდა ისწავლოს სტუმრად ესეთ მნიშვნელოვან შეხვედრებში ქულების აღება და არ წაგება, რაც თავარია. და ალბანეთი კიდე არისო ისეთი მეტოქე ხელწამოსაკრავი, როგორც თქვიან და ეს ქულაც ჩვენს აქტივშია ნამდვილად, რომ გუნდმა აჩვენა თამაში, რომ შეუძლია სტუმრად ასეთი დონის გუნდებთან თანაბრად ითამაშოს. გასაკვირი არ არის, რომ ალბანეთს მომენტი ექნებოდა, იმიტომ რომ ჩვენც გქონდა კიდევ ერთხელ ვიძახი, მართლა ის მონაკვეთი იყო დაგეთანხმები, სადაც შემოგვიტიეს, მაგრამ ესეც ხდება ახლა, თან ამხანაგური თამაშია, თან ეს შეცვლილი გაქვს შემადგენლობა. ამ შემთხვევაში მეც აბსოლუტურად გეთანხმები, გამოვარჩევ კაშიას და კვეკვესკვირს, რომლებიც თქვა, ხო იცით, გუნდი როგორ იწყობა, მეკარე, ცენტრალური მცველი, თქვა ცენტრალური ნახევარმცველი, ცენტრალური თავდამსხმელი, ხერხემალი, ღერძია და ეს ღერძი გამართულად მუშაობდა, იმიტომ რომ კაშიამაც ძალიან დამაჯერებლად ითამაშა, კვეკვესკვირმაც ძალიან დამაჯერებლად ითამაშა და ეხლა გასაგებია, რომ იქ თქვა დაცვაში კვერკველიას სათამაშო პრაქტიკა არ აქვს. აი ეს უნდა აღმენიშნა, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ხანია საბას არ უთამაშია, ეპიზოდებში ძალიან კარგი იყო და ამავდროულად ისიც იგრძნობოდა, რომ ეს ფეხბურთელი სათამაშო პრაქტიკას საჭიროებს და მე ვფიქრობ აი ამ მისი კარიერული კრიზისის მიუხედავად ის ძალიან მნიშვნელოვანი ფეხბურთელია ჩვენი გუნდისთვის
და გამეხარდება თუ აი ამ სიტუაციას გამოასწორებს. Მოდი გადავიდეთ იმ ფეხბურთელებზე, რომლებიც ვილისანიელმა საქართველოს ჩემპიონატიდან იხმო ეროვნულ გუნდში და სამამათგანმა ითამაშა კიდეც. ეს არის ანზორ მექვაბიშვილი, თბილისის დინამოველი ნახევარმცველი, საყრდენი ნახევარმცველი, რომელიც ორივე შემთხვევაში შეცვლაზე შევიდა და ბათუმის დინამოდან გრიგოლ ჩაბრაძე, რომელმაც პირველ შეხვედრაში ლაშადვალი შეცვალა მე 80 წუთზე და შემდეგ უკვე ძირითად შემადგენლობაში იყო და ასევე უნდა აღვნიშნო მამუკა კობახიძე, რომელიც 66 წუთზე გამოჩნდა აი კვირკველიას ნაცვლად და ჩემი აზრით ძალიან კარგად ჩაერთო თამაში და ეპიზოდებში იყო 2-3 ეპიზოდი, როცა თავურით საკმაოდ კარგად განმოხდა სიტუაცია. Არის თუ არა ეს ნიშანი, რომ საქართველოს ჩემპიონატიდან ფეხბურთელებს შეუძლიათ ეროვნულ გუნდში დამკვიდრება? Მოგეხსენებათ, ну, ძალიან ხშირად იყო იმაზე საუბარი, რომ აი ჩვენი ეროვნული ჩემპიონატი არ არის იმ დონის, რომ ეროვნულ გუნდში ითამაშონ ფეხბურთელებმა, მაგრამ მე ვფიქრობ აი ამ კონკრეტული სამი მაგალითით დამტკიცდა, რომ თავისუფლად შეიძლება ქართული კლუბებიდან საქართველოს ჩემპიონატში მოთამაშე ფეხბურთელებმა დაიმკვიდრონ ეროვნულში ადგილი. სხვათა შორის დიდი პრეტენზია იყო ყოფილი მწვრთნელის ვლადიმერ ვაისის მიმართ თავის დროზე ამ კუთხით, მაგრამ მე ნამდვილად ვერ დავეთანხმე. მე მიმაჩნია, რომ იმ დროს ვინც იყო გამორჩეული ფეხბურთელი, ვაისმა ყველას მისცა შანსი, თუმცა სხვებმა აჯობეს და ის, როდესაც კონკრეტულად შედეგზე იყო ორიენტირებული და იმ ადამიანს შედეგი უნდა ეჩვენებინა, რაცაც თქვათ, ერთა ლიგის ფინალში გასვლა მოგება იყო, აიყვნობოდა იმ ფეხბურთელებს, ვინც იმ მომენტის უკეთესი იყო. ახლა ანზორ მექვაბიშვილის ამბავი გასაგებია, ძალიან მივესალმები, გამორჩეული ბიჭია, ახალგაზრდა ბიჭია, ეს მისთვის სტიმულია და სანიოლი მასში ხედავს, კიდევაც თქვა, რომ აი შეიძლება ჯაბა კანკავას შემთხვევას ხედავს და ამიტომ ასე ვთქვათ, შეაჩვია ნაკრებს და ის დროც მისცა, რომ გაიგოს ფეხბურთელმა რა არის ნაკრები, ვარჯიში, ესეთ თამაშში მონაწილეობა. Ну ჩაბრაძე ყველა კარგად ვიცით, რომ მოვიდა თუ არა, თქვა სანიელმა მარჯვენა გუშინ არ გამოჩნდა ეს ნაკრებში. ხო, გუშინ არ გამოჩენილა და მას სტაბილურად იძახებენ. იგივე თქვა კობახიძის ჩართვა, კაცი რომელიც რამდენიმე წელი სეზონის საქართველოს ჩემპიონატის საუკეთესო მცველი ხდება, უნდა იყოს ნაკრებში და უნდა მიეცეს მინიმუმ შანსი იმსახურებს. მას საშუალება აუცილებლად უნდა მიეცეს და შანსი და დაარჩენი იქ როგორ დაამტკიცებს, ეგ უკვე თავად ფეხბურთელზეა დამოკიდებული და რა თქმა უნდა უნდა მიეცეს ეროვნული ლიგიდან, იმიტომ რომ ჩვენთან ლეგიონერები ვინც არიან, ისინიც ამ ეროვნული ლიგიდან არიან წასულები, ხო? აქ დაიწყეს თამაში და შემდეგ იქ გააგრძელეს უმეტესმა მათგანმა. ესე იგი, აქ არის იმის პოტენციალი, რომ თქვა შენ ნაკრებში გამოიძახო ფეხბურთელი. უბრალოდ მე როგორ ვითარდება ეს ეროვნული ლიგის დონიდან გამომდინარე, ეგ სხვა საქმეა, თუმცა ჩემპიონი გუნდიდან, თქვა მეორე ადგილოსანიდან უნდა მიეცეს შანსი. იგივე ახლა გიორბელიძის გამოძახებას, ხო, თავის დროზე არავინ არ ელოდა და უცებ ადამიანმა, რომელიც გორის დინამოში, იგივე ჩაბრაძე ბათუმის დინამოში და მოხდნენ ნაკრებში და გაამართლეს. ყოველ შემთხვევაში მწვრთნელი ასე თვლის, რახან თქვა იძახებს. ახლა არ არის სანიოლი ის მწვრთნელი, თქვა იმხელა ფეხბურთი უთამაშია, რომ დაუმსახურებლად ვინმეს რამე მისცეს რა და იგივე არც ვაისი არ აკეთებდა მას. უბრალოდ მასიურად ჩვენ ვერ გამოვიძახებთ, არა გვაქვს იმის შესაძლებლობა. არა, მასიურად ამაზე არც არის საუბარი. უბრალოდ ძალიან კარგია, რომ ის მოთამაშეები, რომლებიც გამორჩეული არიან ეროვნულ ჩემპიონატში და ეს სამი ფეხბურთელი ნამდვილად იმსახურებდა ამ შანსს. ძალიან კარგია, რომ ისინი მოხვდნენ ეროვნულ გუნდში და ითამაშეს. აქვე გამომჩა მეხსენებინა ვლადიმერ მამუჩაშვილი, რომელიც ასევე ბათუმის დინამოს ფეხბურთელია, თუმცა მას ძალიან მცირე დრო მიეცა თავის გამოჩენისთვის და ამიტომ არ ვახსენე. ხსენებული ფეხბურთელების გარდა, რომლებიც ჩამოთვალეთ ამ ორი თამაშის მიხედვით, იყო ძალიან ბევრი როგორ რამდენიმე მნიშვნელოვანი მოთამაშე, რომლებიც ვილისანიელმა არ მიიწვია ამ შეხვედრებისთვის. შეგახსენებთ მათგვარად: გიორგი ჩაკვეტაძე, გიორგი ქვილითაია, თორნიკე ოქრიაშვილი, გიორგი მიქაუტაძე, დავით ხოჭოლავა, ირაკლი აზაროვი და ოთარ კიტეიშვილი. ჩემი აზრით, თუ საქართველოს ნაკრები ამ შემადგენლობით, აი ახლა ვინც ითამაშა ამ ორ შეხვედრაში, მივა ივნისის თამაშებამდე და აი ეს ფეხბურთელებიც დაემატებიან ჩვენ გუნდს, მე ვფიქრობ საქართველოს ნაკრებმა C დივიზიონში აუცილებლად გამარჯვებით უნდა ითამაშოს და ერთი დივიზიონით ამაღლებისთვის უნდა ითამაშოს. აი ლაშა, თქვენ როგორ მიგაჩნიათ? თქვენს მიერ ჩამოთვლილი ფეხბურთელები მართლა დიდი ძალაა. ისინი წლებია ნაკრებში თამაშობენ და აუმტკიცებიათ თავიანთი თამაშით, რომ შეუძლიათ თქვათ ნაკრებს ბევრი დადებითი
შემატონდა ისინი ძირითადად ახლა უქრიაშვილზე თქვა კვილთაიაზე იგივე ჩაკვეტაძეზე ნუ შემოქმედებით ფეხბურთელები არიან პირიქით კარგია რომ ეს კონკურენცია იქნება გუნჩი სანიულმა თქვა კიდევაც რომ მე 23 ფეხბურთელს კი არა შეიძლება 29 და 30 ფეხბურთელიც გამოვიძახო იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ შენ თქვა იმ 10 დღეში 4 თამაში რომელიც ჩვენ არასოდეს არ ჩაგვიტარებია ივნისში იქ ელემენტარულად შეიძლება ვიღაც ფეხბურთელი გადაიღალოს და იმის ელემენტურად დაშავდეს ის დაშავდეს და იმის შეცვლა დაგჭირდეს ჩვენ მე ვერ ვიტყვი რომ ალბათ დამეთანხმები კიდევაც რომ ვარსკვლავური გუნდი გყავს თქვა თუმცა ამ შემადგენლობით საშუალო დონის კარგი გუნდი გყავს რომელსაც ჯგუფში ყოველ შემთხვევაში C დივიზიონში აუცილებლად უნდა ითამაშოს პირველობისთვის. კი ბატონო, უბრალოდ მეტოქეებსაც შევხედოთ ახლა ჩრდილოეთ მაკედონიამ ისეთი თქვა სურპრიზის ვერ ვიტყვი, ისეთი რამ ხნა რომ კიდევ ერთხელ გამოჩნდა რომ ჩვენ მაშინ რომ ბევრმა რომ ვაისი რამის ჯვარსაცვა და ყველაფერი ნაზდასწამა და ქართული ფეხბურთის დასამარება ესე არ ყოფილა რა. იტალიის ნაკრებს შენ რომ გააგდებ, რა მნიშვნელობა აქვს? ჯერ ჯგუფიდან რომ გახვალ და იტალიის ნაკრებს რომ მერე პლეიოფიდან გააგდებ, ეს შემთხვევით არ ხდება და ბულგარეთის ნაკრებიც არ არის გასაგებია საუკეთესო წლები არ უდგას ბულგარეთის ნაკრებს დიდი ხანია, თუმცა არცხელ წამოსაკრები და ისეთი ის არ არის. ჩვენ გეთახმები, ჩვენ ეს მიზანი უნდა დავისახოთ. ჩვენ პირველ რიგში უნდა დავისახოთ ის მიზანი, სხვა შორის სანიულო პრესკონფერენციაზე თქვა, იმდენად მე აი ესე თამაშის წინ ესე რომ ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში კი არა ვარ ორიენტირებული შედეგზე, ორიენტირებული ვარ იმაზე, ჩვენ რას გავაკეთებთ კარგად მოედანზე და თავის ხარისხზე და თავისთავად თამაშის ხარისხს და იმას, რასაც ჩვენ მოედანზე გააკეთებთ, იმას შედეგი მოაქვს ჩვენ. აი, თამაშის ხარისხი ვახსენებ და ну აუცილებლად აკეთანხმები იმაში, რომ ამ ორ შეხვედრაში ყველაზე მოსაწონი თუ შეიძლება ასე ითქვას, იყოს შედეგი და თამაშის ხარისხი, ну აშკარად გასაუმჯობესებელია, განსაკუთრებით შეტევის ხაზში და აი ეს ფეხბურთელები, რომლებიც მე ჩამოვთვალე, ხო? უმეტესობა არის სწორედ წინა ხაზის თავდამსხმელები ან თავდამსხმელებს უკან ასე ვთქვათ კლასიკური ათიანი ან ფლანგელები. ჩაკვეტაძე, ქვილითაია, ოქრიაშვილი, მიქაუტაძე, ოთარ კიტეიშვილი, რომელიც ახლა დაუბრუნდა იმძიმე ტრავმის შემდეგ მინდორს. მე ვფიქრობ ამ ეს ფეხბურთელები გააძლიერებენ ჩვენ გუნდს. მოდი ერთა ლიგაზე გადავინ შევახსენებ ტელემაყურებელს, რომ ამ ორი ამხანაგური შეხვედრის შემდეგ საქართველოს ნაკრები უკვე პირდაპირ უეფას ერთა ლიგაში ჩაებმება C დივიზიონში. ჩვენი ნაკრები დაიწყებს ივნისში თამაშებს. პირველი შეხვედრა იქნება საქართველოში 2 ივნის გიბრალტართან, შემდეგ 5 ივნის და 9 ივნის ორი გასვლა არის ბულგარეთსა და ჩრდილოეთ მაკედონიაში და ივნისის თამაშები მთავრდება ასევე საშინაო შეხვედრით 12 ივნის ბულგარეთთან და შემდეგ ბოლო ორი შეხვედრა გამართება უკვე სექტემბერში. ჩრდილოეთ მაკედონია ვახსენეთ და აი ჩვენი გადაცემის მიწურულს მსოფლიო საკვალიფიკაციო პლეიოფები გავიხსენოთ. მაკედონიამ მოუგო ევროპის ჩემპიონ იტალიას, შემდეგ დამარცხდა პორტუგალიასთან. ფინალურ ეტაპზე ითამაშებს ასევე პოლონეთის ნაკრები და კიდევ ერთ საგზური ევროპიდან, ეს უკვე გაირკვევა ივნისში. რამდენად მოსალოდნელი იყო თქვენთვის პორტუგალიის და პორტუგალია ჩრდილოეთ მაკედონიის ფინალის play-off-ის ფინალის ხილვა? მე წინა გადაცემაშიც ერთ-ერთ ფავორიტად პორტუგალია დავასახელე, მაგრამ ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი, რომ ჩრდილოეთ მაკედონია ევროპის მოქმედ ჩემპიონს გააგდებდა. ნუ ესეთია ფეხბურთი, უყურეთ იმ თამაშს ყველამ და უდიდესი უპირატესობის მიუხედავად იტალიის ნაკრებმა ვერ გამოიყენა თავისი უამრავი მომენტი. და ეს ფოტოშოპს საქართველოს ნაკრების არ იყოს, ახლა არ მინდა ესეთ შედარება მოვიდეს, მაგრამ წინა ხაზში ძალიან ცუდად ითამაშა იტალიის ნაკრებმა. ეს ხო აი რა ვიცი, კი კარში კარისკენ დარტყმა იყო უამრავი, მაგრამ აი რასაც ქვია რეალური სახიფათო მომენტი, ეს თითო როლა იყო და მე მგონი იტალიის ნაკრების ჩავარდნა ზუსტად ამ თავდამსხმელების ზუსტი კმენების დამსახურება. ერთია სათქმელი, როდესაც შენ ხარ იტალია, ხარ ევროპის მოქმედი ჩემპიონი, თამაშობ შინ, ეთამაშები ჩრდილოეთ მაკედონიას, გამართლება ამ წაგებას არავითარი არ აქვს, თუმცა ფეხბურთი იმით არის კარგი, იმიტომ ჩემი აზრით ყველაზე ალოგიკური თამაში, რომ ყოველთვის ერთი ძლიერი ნაკრები თქვა მეორეს შედარებით სუსტ ვერ უგებს და ასე მოხდა ამ შემთხვევაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამიტომ მე ჩრდილოეთ მაკედონიას არ ვაკნინებ. ამ გუნდმა დაიმსახურა და გავიდა იქ, სადაც გავიდა. ეხლა რა ხერხით გავიდა, როგორ გავიდა, რა თამაშით გავიდა, ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ უყურებენ ტაბლოს
და უყურებენ ის სად არის ახლა იტალია, რომელმაც ზედიზედ მეორე მსოფლიო ჩემპიონატი გამოტოვა და მაკედონია კიდე სამშობლოში დაბრუნდა გმირებად და ამ თამაშმა კიდევ ერთხელ დაგვინახა, რომ იმ ერთა ლიგის ჯგუფში მაკედონია ერთ-ერთი ფავორიტია, რომელიც აუცილებლად იბრძოლებს კიდევ ერთხელ რომ ითამაშოს ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპს. და ბოლოს გულშემატკივრებს ვეტყვი, რომ საქართველოს ნაკრების ერთ-ერთმა ლიდერმა ხუჭა კვარაცხელიამ ოფიციალურად დატოვა ყაზანის რუბინი და კარიერას ბათუმის დინამოში გააგრძელებს. გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, ხუჭა მოორწლიანი ხელშეკრულება გააფორმა აჭარულ კლუბთან. წარმატებები მინდა უსურვო კვარაცხელიას და მოკლედ მინდა კითხო, რამდენად დაეხმარება მას საქართველოში დაბრუნება კარიერულ ზრდაში. გამომდინარე იქიდან, რომ კვარაცხელიას მართლა დიდი მორალური წნეხი ჰქონდა იქ სადაც იყო და მისთვის ფაქტობრივად ეხლანდელ სიტუაციაში რუსეთში გაჩერება არანაირად წამგებიანი იყო მისი კარიერისთვისაც, ჩემი აზრით. კარგად ხედავთ რა სიტუაციაც მიდის იმ ყაზანის რუბიდან, ყველა ლეგიონერი წავიდა რუსულ კლუბებს, რა მომავალიელით გაურკვეველია აქ შენ, მით უმეტეს კიდე ქართველს კიდე დამატებითი სხვა ფაქტორებიც აქვს, ახლა აღარ განვაგრძობ. Убралот ჩემი აზრით ეს არის მისთვის გარდამავალი ეტაპი რა. წინა გადაცემაშიც აღნიშნე, ჩვენთვის თავარია კვარაცხელია ნაკრებში. მე პირადად არ მაინტერესებს რუბინის წარმატება ან სხვა რომელიმე კლუბის. მე კვარაცხელია მაინტერესებს ამ შემთხვევაში და კვარაცხელიას წარმატება გასაგებია საკლუბო დონეზე, მაგრამ პირველ ყოვლისა ნაკრებში. როდესაც სხვა ალტერნატივა არა გაქვს საქართველოს ჩემპიონ გუნდში დაბრუნება, თუნდაც ის რაღაცა პერიოდი თამაში არ ვიცი ჩემპიონთა ლიგაზე დაეხმარება, იქ კონტრაქტი რა პირობებია ჩადებული ვერ ვიტყვი, შეიძლება არის ის პირობა რომ კვარაცხელიას თუ გამოუჩდება რაღაც შესაბამისი ვარიანტი მას არ დააკავებენ. ამ ეტაპზე ეს იყო ყველაზე გონივრული და სწორი გადაწყვეტილება და წარმატებას უსურვებ ხუჭას და უსურვებ რომ რაც შეიძლება ნაკლები ტრავმა ქონოდეს, მას რაღაცა მიკრო ტრავმა ქონდა გამოტოვა ის თამაში და რუბინშიც ნახევარი მოსამზადებელი პერიოდი იმიტომ ვერ გაიარა რომ რაღაცა ტრავმები წუხებდა და ვიმოდოვნებ რომ ეს ტრავმები არ ექნება საქართველოს ჩემპიონატშიც წარმოაჩენს თავის თავს. ეს საქართველოს ჩემპიონატშიც ერთგვარად კარგია, ბათუმის დინამოსთვისაც კარგია, სანახაობრივი თვალსაზრისითაც, მარკეტინგული თვალსაზრისითაც, თუ არის საუბარი ზულიკო დავითაშვილი დაემატება, ესეც კარგი იქნება. ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით რუსეთის პრემიერ ლიგაში გაჩერება, იგივე ჯიმი ტაბიძე წამოვიდა პრემიერ ლიგაში გაჩერებას, ეს რაღაცა გარდამავალ ეტაპზე საქართველოს ჩემპიონატში და საქართველოს ჩემპიონ და წამყვან გუნდში თამაში ჯობს და კარგია რომ მან კონტრაქტი გაწყვიტა, რომ აღარ იქნება თქვა მის წასვლაზე რაღაცა მოდავებები, კომპენსაციები, ისინი ხელფეხი გახსნილი აქვს. ახლა ბათუმთან ოფიციალურად გააფორმა კონტრაქტი და თუ წარმოაჩენს კიდე თავს და კიდე უფრო განვითარდება და ახლა ბევრმა იცის, მაგრამ კიდე ხოიც ფეგურციეთი რაღაცა უნდა დაამტკიცოს, მისთვის გზახსნილი იქნება ევროპაში. დაგეთანხმები, წარმატებებს უსურვებ ხუჭას, წარმატებებს უსურვებ საქართველოს ნაკრებს. მინდა რომ ივნისში ჩვენი გუნდი ყველა იმ ძლიერი მოთამაშით შეხვდეს ერთა ლიგის თამაშებს, რომლებიც ახლა სამწუხაროდ ნაკრებს დააკლდნენ და ჩვენმა გუნდმა გაგვახაროს C დივიზიონში ივნისის თამაშებში. მადლობა სტუმრობისთვის და გულშემატკივრებს შემდეგ გადაცემამდე დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის.